Ben დავიწყეთ ვონლისიდან, ვონლისში იყო პირველი კონცერტი, შემდეგ ქონდა ველის ციხეში და მე ჩავედი ზუგდიდში, ეხლა ჩამოვედი დოზურგეთში, ხომ მეტყვით ბათუმში. მართლაც არაჩვეულებრი კონცერტი იყო. ეს ვფიქრობ არაჩვეულებრი ხალხი გურიაში გამოსულა ადვილი არ არის. აი მე მაგალითად საქართველოს ურბეშინია გამოსულს, ვიდრე უცხოეთში. უცხოეთში ყველაფერი კარგად მიდის, იმათ მარიციან. ქართული სიმღერა და ცეკვა და აქ თითოული ცეკვავს და თითოული მღერის. და ესეთი წარმატება რო ქონდა რუსთავ, ეს დიდი სიხარულია ჩვენთვის, როგორც ხელმძღვანელებისთვის. ბატონი აზორი და მე დილიდან საღამომდე ვშრომობთ და გვინდა რომ ეს ქართული ფოლკლორი, ქართული სული, ქართული გული ყველაფერი შევინარჩუნოთ და ჩვენ მომავალ თაობას გადავწყვეტთ.